წავიკითხე ორი ლექსი, რომელიც თემა პოეზია შურისძიების აქვს მისწამული. უცოს ალობით მიუხვალ, დონდა შემდგომის არ გთხოვდა. ზაკვრობას რად ვერ მიუხვდე, სიმშვიდეს რომ არ გასთმობდა. შენი სიმღერა ჭიუხებს ასხი ვერცხლის მძიებად არ ღუმი, რად ვერ მიუხვდი ამას არ გაპატიებდა. ზიდველნი მეორე ჭირი ვარ მის, მთები თალხ ნისლებს იცნევენ. მოდგნენ კლდეები მკილალნი და კერდი ჩამომიცრემლეს, არწივნი მოთქმით მოდიან, სისხლს მიმღრევს, გულის ნაჩრობა ზოგჯერ, ტკივილსაც სცოდნია თურმე ცრემლების დაშრობა ვდუმდი, რო უნდა მებღოლა, მიმუხტლა ქარმა არ მემხვა, შემეძრა ცა და ქვეყანა უნდა ერთ ბაშად დამემხო, ვერ დაგიკილე, გავქვავდი, ჯავრი ჰყევს ფიქრთა სამრეკლოს, მოვწყდი ზვავი დამქადი მზად ვარ სამყარო წავლექო, ცრემლებად უნდა დავშალო, მთელს პლანეტაზე მოვფრინო რომ მოხვდე ციხის ნაშალო, რას სჭირს ამ შეშლილ მსოფლიოს რომ დაჭმა და გაიცრიცა, ტკივილს ვერც აღას მიამიყს, ნაბობი დედამიწისა მაღლა ვერა აქვთ მყინვარებს, თათა სურს მირთოვს ქვითინი, ცაო შენ მხრები დაუშვი, სიკვდილი ზეობს ფითრივით.